obișnuit să se telecomunicăm cu telecompanie. Trei ani s-a așteptat că nu vorbim de cadențe mai trei ani drăguț, sudan zvierdăurtă neștăci. Vom vedea Sunt cam oțcate, toți cei care emigranți var, toți cei ce da troarari, emigranți, emigrantul ian tiliani ce mi ojachi, cazorișuli, cavișuli, tchorus, belgiași, tavisi ojachit, da vaji, tavisi ojachtan ertat, irlandiași, ce tan, ertat tchorus. Საქართველოში უბოლო ხუთი წელია, რაც აქტიურად ჩამოვდივარ. Ეს დაკავშირებულია ძირითადად ჩემს შემოქმედებასთან და უკვე დამრჩა დრო საიმისოდ, რომ ვიფიქრო ჩემს შემოქმედებაზე საკუთარ თავზე. Და მუშაობ წიგნებზე. Ასევე გახსნილი მაქვს ჩემთან სახლში ლიტერატურული სალონი ნოსტალგია. Ეს რამდენი წელი არსებობს? 2010 წლიდან, 2010 წლიდან გახსნილი ეს სალონი. Ეს იყო დიდი ხნის ნაოცნებარი. თავდაპირველად მინდოდა ამ სალონის გახსნა უცხოეთში, იმიტომ რომ დეტალებში ძალიან ბევრია და იქ ძალიან დიდი ალბათობაა იმისი, რომ ქართული ავიწყდება, არა მარტო ბავშვებსაც, დიდებსაც კი. Ამიტომ ვფიქრობდი, რომ ეს სალონი გამეხსნა უცხოეთში, მაგრამ წავაწყდი ძალიან დიდ წინააღმდეგობას, იმდენად რამდენადაც აქედან წასული ემიგრანტი ძირითადად გადართულია ყოფითი ცხოვრების მოწყობაზე და მას სულიერებისთვის ძალიან ბევრი დრო არ რჩება. Amitom. Membrii igive xteba qualgan da akat autslebelian ustadis. Amitom marcha musulma gadatsulit erom es saloni gamixna sakartveloshi simbolura damirkmia mistvis nostalgia da unda gitkhat rom zalyan bedniyeri var da zalyan valmaqop chemi salonit. Mets valmaqop namdulat. Zalyan kargi sagamoebi imarteba rogorts Ba, ăla ăla mi-ți s-o emigrantii var da, ăs ce mi-ți gnebi rom camovida, interesi upro meti gachina rom emigranti poeti, kho ase. Mi-țoadnes khoda sva skolebshi da iset mapatios trenandel makhalgazdoba meqela rom qos khvenolobashi, magram iset arvije uciknuroba davarkva tu, arvije ra davarkva tsdebodi rom gaotsebuli, gaotgande gaotsebuli var. Ამიტომ გადავწყვიტე, რომ შემეცვალა ჩემთან ის რუბრიკა, რაც მქონდა ძირითადად იყო ჩემთან პოეზიის საღამოები, ტარიოხა ხელოვის საღამო გაიმართა, ერეკლეს სახლიანის საღამო გაიმართა, სხვადასხვა მწერლების და პოეტების. Და გადავწყვიტე, გამეკეთებინა რუბრიკა შეხვედრა ცნობილ ადამიანებთან, რომ ბავშვები შეხვედროდნენ ცნობად სახეებს, გაეცნოთ დღევანდელი თანამედროვე მწერლები და პოეტები. Იმიტომ ერთ-ერთი შეხვედრის დროს ბავშვი, რომელსაც ჰქონდა პრეტენზია იმისა, რომ საკმაოდ კარგ ლექსებს წერდა და მისი პოეზიის საღამო უნდა გამეკითხებინა ჩემთან სალონში, ხლა ასე ჰაერზე ვერ შევიყვანდი ხო, გამოვკითხე, მაინტერესებდა, რაც უნდა ჰქონდა, რომელი პოეტები იცოდა, ვერც ერთი თანამედროვე კერა საერთოდ პოეტი ვინ იყო არ იცოდა.
ჩემთან სალონში ერთ კედელზე მაქვს, კედელზე გაკეთებული ფოტოები, მისი საღამოებიც კი ტარდება ჩემთან და შევიყვანე ერეკლე სახლიანის ფოტოზე, ბაჭო, ამას იცნობ მე კიდე ხომ სახიობიაო. აი, ანუ ფილმების ფილმის ფილმიდან ახსოვდა, მაგრამ როგორც პოეტი, როგორც მწერალი და ლიტერატორი არ იცოდნენ ბავშვებმა. ამიტომ ესეთი რუბრიკა გავაკეთეთ და ძალიან მიხარია, ძალიან საკმაოდ ნიჭიერი ბავშვები მოდიან. კი, სკოლები მთხოვენ ამ შეხვედრებს, მოჰყავთ ბავშვები, საკმაოდ მომზადებული ბავშვები მინდა თქვა. Ძალიან კარგია ეს ნამდვილად. თავიდან თქვენ ახსენეთ ისევე მიგრანტების თემას მინდა დავაბრუნდეთ და ისე დავაბრუნდეთ შემდეგ ისე საქართველოში. ახსენეთ, რომ ქართველებს იქ წერა-კითხვაც კი ავიწყდებათ, არათუ ბავშვებს, არამედ დიდებსაც კი. აი თქვენ კომპეტენტური პირი ხართ ნამდვილად და გავკადნიერები და გთხოვთ შეფასებას. თქვენი გადმოსახედიდან, აი ესე ზოგადად რომ შევფასოთ, რა მდგომარეობა იქ თქვათ ბავშვების სწავლა-განათლება ქართულ სკოლებში? თითქმის ორი ქვეყნის სახელით შემიძლია ვილაპარაკო. ბელგიაში ცხოვრობს ჩემი ქალიშვილი და წელიწადში ორი-სამი თვე მაინც მიწევს ბელგიაში ყოფნამდენად იქაური ქართველების ცხოვრებაც ვიცი და ირლანდიაში თავისთავად. ბელგიაში ჩემმა ქალიშვილმა გახსნა საკვირაო სკოლა რამდენიმე წლის წინ. სადაც კვირა დღეს უფასოდ, აი თავისი ძალებით კომპიუტერიდან ამოჰქონდა მასალები, მე ჩამქონდა ქართული წიგნები და ასწავლიდა იქაურ ბავშვებს. მესაბავე არ ვიცი და ძალიან მიხარდა. იქაურმა ტაძარმა ეკლესიამ დაუთმო ოთახი, ინვენტარით თვითონ მისცა და ტარდებოდა ქართული ენის გაკვეთილები. Ну вот, короче, они შულიშულები წინვალეთ საუბრობენ, დიდები არიან, უკვე უფროსი შულიშული 19 წელს ხდება. საუბრობენ წერენ ქართულად. Да, мондо да, რომ აი ყველა ბავშვს სწოდნოდა ქართული წერა კითხო, მაგრამ ქართულების არ ვიცი რა დავარქვა. შენ რატომ და მე არა. აჰა. აი, ესეთი რაღაცა მოხდა. Და ჩემმა შვილმა დაუთმო ადგილი, უთხრა რომ აი გაგიხსენით სკოლა, მოიყვანეთ თქვენი ძგინათ ის მასწავლებელი და გააგრძელეთ. აი დღეს ფუნქციონირებს ეს საკითხი. აღარ ფუნქციონირებს, ახალმა მასწავლებელმა მოიწოვა ხელფასი. რა თქმა უნდა. თან სხვა ქალაქიდან ჩამოდიოდა, ამდენად ეს ვეღარ შეძლეს და ეს ამისი ნაწოლები ქართული სკოლა დაიხურა. მე ვიმედოვნებ, რომ ისო გაიხსნება, იმიტომ რომ ძალიან აუცილებელია ნამდვილად ეს იმ ქალაქში, სადაც ჩემი ქალიშვილი ცხოვრობს. ახლა რაც შეეხება ირლანდიას, ირლანდიაში დუბლინში არიან ძალიან ბევრი ქართველები, იქ ტაძარში მართლმადიდებლური ეკლესია, იქ გახსნილია საკვირაო სკოლა, სადაც ეს ბავშვები მიდიან და სწავლობენ, არის გახსნილი ცეკვის სტუდია. ანუ ქართულ ხელოვნების კატეგორიაში. მაგრამ ჩემ ქალაქში სამწუხაროდ ამის საშუალება არ არის, იმიტომ რომ მხოლოდ ორი ქართული ოჯახია. აი ეს რა არის? ამ მართლა ეს უკვე ძალიან კარგია. არა, ნუ იმ ხრობა ქართველი არ არის კარგია, მაგრამ არიან ძალიან ბევრი საქართველოდან წასული. აი იგივე პრობლემას ვაწყდებით თუნდაც საქართველოში ბავშვების სწავლა-განათლებაზე, როცა მშობლების აქ არ ყავთ საქართველოს ბავშვების ძალიან დიდ ნაწილს. საქართველოში ცხოვრობს. ეს კიდევ მეორე ძალიან დიდი პრობლემა. მე ვიცი რომ ამას თქვენ ყველაზე მეტად უფრო რეალურად განიცდით. ვიცი ეს, იმიტომ რომ მე როდესაც წავედი 4 წლის მანძილზე, მაშინ არც კომპიუტერები არ იყო 20 წლის წინ, არც ესეთი მობილურები არ იყო და ესეთი სისტემატიური დაკავშირება არ შეიძლებოდა და 4 წლის მანძილზე მე ჩემი შვილი არ მყავდა ნანახი. 4 წლის განმავლობაში ჩემს იქ ყოფნაში მოიყანა მეუღლე დაქორწინდა უკვე დაიწყეს საკუთები იმისთვის რომ წამოყვანა შვილიც და ძალიც. ამასობაში ეყოლათ ბავშვი ძალს და 4 დღის დატოვა სამშობიაროში მეუღლე და ბავშვი და ვიზა რო გამოვიდა და წამოვიდა. დაგვრჩა ბავშვი და რძალი აქეთ. ერთი წლის შემდეგ რძალი წავიყვანე, ბავშვთან წაყვანა ვერ მოახერხეთ, ბავშვი დაგვრჩა აქ და 5 წლის იყო ბავშვი, როდესაც ირლანდიის ხელისუფლება მოგცა უფლება ოჯახი შეგვერთებინა და ბავშვი წაგვიყვანა. აი ეს რატომ მოყევი ახლა? აი იმ პერიოდში ირლანდიაშიც შეეძინათ ორი შვილი ჩემ შვილს და
ეს ბავშვი რომ ჩავიყვანე, იცით რა ხელას ხაობა არის ბავშვებს შორის. Ის ხუთი წელი, რომელიც ბავშვმა გაატარა საქართველოში მშობლების გარეშე, ალბათ მთელი ცხოვრება მისთვისაც ტკივილიანი იქნება და ჩვენთვისაც. Რაღაცა გაუცხოება, რაღაცნაირი ზღვარი, სიცივე თითქოს მაინც არის. Ai ბავშვები როგორც თამამად არიან და როგორც აი ეს ბავშვი მე თქვენ დღეს როგორც პოეტი და შევეხეთ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას და მიხარია რომ გაჟღერდა კიდე ჩვენი ეთერის საშუალებით უბრალოდ თქვენთან ვერ აულიდი ამ თემას გვერდს შეუძლებელია იმიტომ რომ ძალიან ბევრი 20 წელზე მეტია თუ 20 წელი 20 წელი მაისში ამას დაანთი დიტროა. Და მიუხედავად ამის საქართველოსთან მაინც ყოველ ეს ჭიდრო კავშირი გაქვს და ყოველ დაუბრუნდეთ მოდი საქართველოში. ნოსტალგიაზე ვსაუბრობდით. მინდა ამ თემაზე ვისაუბრო. Რამდენად შეიძლება წაღამდა მეკითხა ალბათ. დიახ. Რამდენად ხელმისაწვდომია ყოველთვის თქვა აქ მოხვედრა. Იმიტომ რომ ძალიან დიდი პატივია იმ ეს ცოტა თუნდაც როგორც დამსწრის რანგში თუნდაც ვინაიდანეს ოჯახშია გახსნილი ერთი დიდი ყველაზე დიდი ოთახი მაქვს დათმობილი სალონისთვის როგორც გინდა გულით ვინდომო 25 ადამიანზე მეტი საშუალება არ არის რომ 25 ადამიანი ზემეთი მოვათავსო კი სამომავლოდ ნამდვილად გეგმავ გავაფართოვებ მაგრამ მოწევაც ხდება ნამდვილად შერჩევით მე ანუ შეიძლება ისეთი ვიღაცა მოვიდეს სალონში რომ თვითონაც უხერხულად იბრძნოს თავი და მეც უხერხულ მდგომარეობაში ჩამაყენოს ამიტომ ეს ყველაფერი ხდება მოსაწოვებით მოწევით წინასწარ ვაგებინებ სტუმარს, რომელიც სტუმარი მეყოლება და მისი რომელობა სკამი. დიახ, რომ ვინ სურს, როგორი აუდიტორია სურს. Და მასთან შეთანხმებით ვიწვევ სმენებს. Смарт ლიტერატურული საღამოები არ იმართება, აქ იმართება განხილვები სხვადასხვა ნაწარმოებებისა და ძალიან მიხარია მე რომ ბედნიერი ვარ უზომოდ ტარიელ ხარხელაურის პოემა, რომელიც ჯერ არ დაგვიწერა. Ასე რომ მოდი აკვირდეთ რომ ბატონ ტარიელი, რომელსაც ჩვენი ტელემოყრებელი ძალიან კარგად იცნობს, შეუძლებელია ვინმე იყოს რომ არ იცნობდეს. თქვენი ნათლია. ეს ძალიან ესეთი. აი მე ორმაგად ბედნიერი ვარ, ორმაგად კი არა, არ ვიცი რამდენადაც ვარ თანამედროვე ესეთი დიდი პოეტის, როგორიც ტარიელ ხარხელაურია. და ამავე დროს ის ჩემი ნათლია და თავამაც შემიძლია მას გავანდო, ვთხოვო, მოვთხოვო. ასე რომ გამიმართლა. ნამდვილად. და ჩვენც გაგვიმართლათ, თუ ჩვენგანს რა თქმა უნდა. მინდა წაგვიკითხოთ ლექსი სამწუხაროდ ნოსტალგიაში ვერ გესტუმრეთ, მაგრამ დროებით რომ გადმოვიტანოთ, მაგრამ პოეზიაში ვატრე აქეთ გავაკეთოთ კი. ისე საინტერესო იქნება ძალიან, რომ ჩვენ გადაცემა იდეაში განხილვის თემად რომ იყოს ეს იდეა რომ იქით ჩავწეროთ ერთი გადაცემა, მაგრამ ძალიან კარგი იქნება. ოღონდ ეს წინასწარ უნდა ვიცოდი რომ ალბათ დავგეგმოთ და მანამდე აქეთ გქონდეს პატარა ნოსტალგია. მე არ მეგულება არც ერთი ემიგრანტი, არც ერთი ქართველი, რომელიც სამშობლოდან წავიდა და მას თან ქართული მიწა არ წაუღია. და მათ რიცხვში ვარ მეც. 20 წელია როგორც თბილისმა ეს ქართული მიწა მივდივარ მიმაქვს, მოვდივარ მომაქვს და ეს უკვე კრისტალებად იქცა, ეს მიწა კი აღარ არის რაღაც პატარა კრისტალები, მაგრამ 20 წელს წინადელი მიწა. Და ის ჩემთვის მართლა როგორც თბილისმა ესე ქიძვირფასია. Და ამ მიწაზე მაქვს დაწერილი ლექსი და მე წაგიკითხავთ. მაპატიეთ რომ ესეთი ფურცლები მოვიტანე. Ისე მოდი დამირეთ თქვენ რომ ეს ენი არის ახალი ციგნისტის გამზადებული მასალა. აი, მე ძალიან გამიხარდა რომ გამზადებული ციგნი დასაბეჭდად გამზადებული მასალა გვაქვს სტუდიაში. Და პირდაპირ ეს მასალა წამოვიღე ნაწილი რა თქმა უნდა. სამშობლოდან შორს გაქცეულს ჩუმად მიმაქვს მუჭით მიწა. გავარ გულში სისხლ ჩაქცეულს სევდა მცრემლებს გზაკვლავ მისცა, მეფერები ჩემს წილ მიწას, ეგ კურება ჩემი ცრემლი,
Mi-ți suni, acat mi-ți-aus, ciștă și gan, acat mșuelis. Da, e kida, tremlic, amțaus, helis gulze, mi-ți as mi-ți da, uțho mi-ți smadeli sa amțaus, uhmot knesis, ce mi-ți-a, schuis mi-ți aze kadak arbus, matrox mi-ți-a erti mucea, ca-s vixene, kadak arbus, natras bolo, clavaruchans, nakuț, nakuț, dacri, schideu, mi-ți mupare, mi-ți amucit, zirpa striștat movikide, შეუდექი ბილიკს თუ ხჭირს მაგრით ცხადად მუჭით ჯიბით ყველამ ერთად თუ ცალცალკე შიმშილით თუ სხვათა ჯიბრით სახლკარს ფუძე დაუცალეთ ცხელო მიწავ გულს რომ მიწვავ ჩემს მამულსნო დამაცილებ დაგიბრუნებ კუთვნილ მიწას შენს მკერზე თუ დამაძინებ სამშობლოდან გადახვეწილს ხელის გულზე მიდევს მიწა დარდით წელში გადატეხილს ცხელი მიწა ხელებს მიწვავს Kai care tu mi se mădulba da metarțme bolivar quella emigrants ძალიან გულზე მოხდება და არა მარტო emigrants მე გვენ თვითონ ქართოს მე არ მეგულება ადამიანი ჩემს ირგვლივ რომ ვიღაც არ ყავდეს ოჯახიდან სამწუხარო რეალობა ესაა და გვენი ყველა ქართველი ძალიან კარგად გაიგებს სამლეს რა მხელად კი ვირით არის დაწერილი აუცილებლად მინდა შევეხო კვლავ თქვენს ციგნებს ახლა იმედია მოგხვედა რომ გამიჭირდა ცოტა სხვა თემაზე გადართვა Când vaxenet, salui nostalgia, dar te ții să ai cu ea. Ce nostalgia? Romanșit și sulie, Alexebi, uți da țările. Monatreba, zirita, dar tema am țignis aris, Alexebi sa monatreba, dar și să vă mi se dați, dar cu nostalgia. Meore ții cu ea, naterpali. Ez ucară de sa țucă să-mi șoblă și dau blondie. Da, am șoblă o mită țalze, ce mama, papa, tina cu aleze, dau de ghipehi, na te paze, dau de ghipehi, am zis, dau arcui, na te pali. Mese mi țic mi romeli țehla i bici de băiesaris, dro, ușe robit savse. Se tri sa taure. Hlădzalem de ori mi-au gneba, e sliri, curi sa helia. Și e trebuie să facem o chestie. Și e trebuie să Prostoret. Zalim, camahara, mahara, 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 ძალიან ხშირად გვესმის ემიგრანტებზე სალანძღავის სიტყვები, რომ ჩვენ მოღალატეები ვართ, რომ ჩვენ გავიქეცით საქართველოდან, რომ ჩვენ არ გვადარდებს ჩვენი სამშობლო. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, კი, ძალიან ბევრი პიეშიც მეუბნებიან და ძალიან ხშირად ვაწყდები ასეთ სტატიებსაც, წერილებსაც და ეს წიგნი იქნება ყველაფრის პასუხი. Დავალოდოთ მაშინ. Დავალოდოთ ჩვენც და დაელოდოთ უფრო ისინი, ვინც არ ვიცით თუ არსებობენ. სკეპტიკურად გუყურებენ. Მე ეჭვმეყარება, რომ მათი რიცხვი იყოს დიდი. Და ნამდვილად ასეა. დარწმუნებული ვარ. ძალიან მინდა, რომ კიდე წაგკითხოთ რაიმე, იმდენად შევედი. მოდი. სხვადასხვა ჟანრი მაქვს წარმოგებული და წაგკითხავ. Სიცოცხლეს ვადრი რატომღაც ყვავილს იზრდება ყვავის დაბოლოს ჩქნება ზოვის ყვავილი ლამაზად ყვავის ზოვის ადრევე კოკოში კვდება არ ვიცი რატომ მე ჩემ სიცოცხლეს თომში ამოსულია სვამსკავზე რომელიც ებრძვის გულში სიმორცხეს გარეთ კი ამოსურნებს ატარებს ადრე აყვავდა ჩემი ყვავილი დაუზიანა ყინვამ ფოთლები და ყოველ ტკივილს ახალს თუ ჩავლენს ძლაზნით მიყვება წლები მოთმენის მალე დამათოს ალბათ სიბერე დამღლის ტკივილით შემოჩვეული სევდის ტალღები თვალქვეშ იბევრებს დარდის სამოსელ შემოხვეული ჭკნება სიცოცხლეც ვითია ლურჯი ტკივილიც მძიმედ ცდება და კვდება მე კი სულ მიკვირს ეს გული ურჩი ყოველ გაზაფხულს იებს რა თხვდება
Magram, madruba chems megobrebs, madruba chems advokats, nana Gikias, romelmats ძალიან ბევრი ისრომა, ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ მე ხელახლა დაბადებულიყავი და ყოფილიყავი საქართველოს მოქალაქე. Დამიბრუნდა საქართველოს მოქალაქეობა, ეს ძალიან საჭირო იყო ჩემთვის, იმიტომ რომ წელიწადის უმეტეს დროს ეს ბოლო 5 წელი ვატარებ საქართველოში, იმიტომ რომ მე სალონმა უნდა იმუშაოს, მეც ეს წიგნები ცხოვრება, აი აქტიური ცხოვრება მაქვს აქეთ საქართველოში და ძალიან მჭირდებოდა ეს რომ მე დრო ვადა განსაზღვრული არ მქონოდა, აი აქედან აქამდე უნდა ვიყო საქართველოში და მერე უნდა წავიდე. როცა მინდა ჩამოვარ, როცა მინდა წავარ უკვე. ეს ბედნიერება. ნამდვილად ბედნიერება, ასე რომ მე თითქოს აღარ ვთვლი თავს ემიგრანტად. Მაგრამ მე ერთი ვარ და მთელი ოჯახი ემიგრანტია და აი ძალიან დიდი ტკივილია ჩემთვის და ძალიან დიდი სურვილი იმისა, რომ ჩემი შვილები სამშობლოში დაბრუნდნენ დიდია. თუ იგეგმება მათი მხრიდან? იგეგმება ალბათ გარკვეულ წელს, მე თქვა. იგეგმება, მაგრამ აი აქ ღმა პატიებენ ჩემი შვილები. ჩემი ქალიშვილის ბავშვები მე ვთვლი, რომ ისინი სამშობლოსთვის დაკარგულები არიან. Და რატომ? იმიტომ რომ ისინი იქ გაიზარდნენ იმ მენტალიტეტით, სკოლა იქ დაამთავრეს, სასწავლებელშიც იქ სწავლობენ, სამეგობრო, რომ ვეუბნები უფროს შვილიშვილს, გოგოა, თეონა ჩამოდის საქართველოში, ვისთან ჩამოვიდე? Da, vreți ca amtunit, reală. Mesmis, magram, ez zalien didit kevile da khandakhan chem tasva danashauli gro mero martsavsuli khav ikneb. Magram mero martsavsuli khav mashin meore piroba iqo kide ro ikneb meore ukidvresoba. Amiton rats shekhava chems meore mkharis is datsunebuli varo chamoulen. Ყოველ საღამოს Skype-ით ვიბარებ ქართულის გაკვეთილებს. აჰა. ეს ძალიან საინტერესოა. ბავშვებს ვაძლევ დავალებას ქართულ მოთხრობებს, აპრებს, ლექსებს კითხულობენ, შინარს მიწერენ ინგლისურად. Ვიბარებ ინგლისურად. მე ვაძლევ ინგლისურ დავალებას, ინგლისურ ნაწარმოებებს, უნდა დამიწერონ ეს ქართულად და უნდა ჩამავალო ქართულად. ეს ძალიან დიდი საქმეა. სოციალური ქსელთეთ თურმე შეიძლება ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმის გაკეთება. ძალიან მინდა რომ ძალიან მოყვართ საქართველო. Და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი. Და საშუალო შვილიშვილი დაიბეჭდა ჟურნალში. Radio პირველმა არხმა გაუკეთა პირდაპირი ჩართვა მიგრაციის მარშრუტები, ესეთი თემა და იქ ჩართეს და ძალიან მოეწონათ, იქ წაიკითხეს ქართული ლექსები. მაგრამ საქართველოსკე საქმეები აქვს და მე ნამდვილად მე იმედი მაქვს რომ ისინი ნამდვილად დაბრუნდებიან და ქართველებად დაბრუნდებიან, უცხოელებად არა, ქართველებად დაბრუნდებიან, კი. აცილებლად. ქაბატონ გიორგი, ძალიან ახსენეთ, რომ ძალიან აქტიური ხართ და მე ვიცი, რომ ძალიან ხშირად ატარებთ იგივე ნოსტალგიაში ვთქვით, რომ ხშირად ტარდება საღამოები. აქვე მინდა კითხოთ და ვიცი, რომ თქვენ არ გიყვართ ამ თემაზე საუბარი და არც გიყვართ საკუთარი თავის ესე საკუთარ თავზე ესე ზრუნვა ბრწყალებში, რომ თქვა. თქვენი საღამოები თუ იმართება ხშირად და რამდენად ხშირად? Ჩემ საღამოში ჩემი საღამოები ნამდვილად არ იმართება და არც გაიმართება. ესე კატეგორიულად? არა, ნამდვილად არა. აი ეს სხვადასხვა დანიშნულება აქვს ალონს, უფრო სხვისი საღამოები. ჩემი საღამოები ნამდვილად იმართება
კონდა სანამ ორი თვის წინ სანამ წავიდოდი უცხოეთში 11 თაღაიშვილის სახელობის სახლ-მუზეუმში გამიკეთეს საღამო. სულ ერთი თვეც არ არის ყაზბეგის რაიონში მქონდა შეხვედრა. საკმაოდ თბილი და ძალიან ლამაზი საღამო იყო და ახლა 18-ში ვარ მიწვეული ისევ ყაზბეგის რაიონში მუზეუმის დღესთან დაკავშირებით. Da, văd. Când Qazbegidan, am zis că am văzut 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 că am Da, კახეთში საკმაოდ შორს და ძალიან იშვიათად მიხდებოდა უკვე თქვენ უკვე საქართველოს გენატრებად და ყაზბეგის მაგრამ კიდევ უფრო მეტად ორმაგა და ამდენად ხალხი არ მცნობდა აი ამ ჩემი ციგნებიდან გამომდინარე აი 2010 წლიდან უფრო აქტიურად გამიცნეს Da, მინდა თქვა რომ ძალიან კარგი საღამო გამიკეთეს 2 წლის წინ თელი ეს ჩემი სამეგობრო ბატონი ტარიელი, ბატონი ერეკლე, ბატონი გუჯამურდული და ყველა ყავდნენ წაყვანილი ყაზბეგში დიდებული საღამო გამიკეთეს. აი ესეთი ბედნიერი ვიყავ ახლა საღამოები არ მაგრია, მაგრამ მაინც ჩემმა კუთხემ რომ ესეთი ის აღნიშნა და ესეთი სიტყვა მაჩუქა მე უზუმოდ მადლობელი და კმაყოფილი ვარ. მაგრამ რამდენიმე სიტყვა ჩაახოთ ყაზბეგს და საინტერესო იქნება ალბათ ტელემაყურებლისაც. თქვენ ხართ მოხევე. აი თქვენი კუთხის რაიმე სიტყვა ტრადიციები თუ გახსენდებათ, რომ თქვათ არ ვიცოდეთ ჩვენ, ან რაიმე ის განსაკუთრებული თუ არის ხევში. Tradițiile din Italia, da. საქართველოში უფროს უმცროსობა ყოველთვის იყო და სამწუხაროდ დღეს რატომღაც ბარში უფრო მოიშალა ეს წესი. ჩვენთან მთაში ეს წესი დღესაც არის. ჩემი ძმა мама ჩემთა სიგარეც არ ეწეოდა. სტუმარი რომ მოვიდოდა, თუ სტუმარი ჩემი ძმის მეგობარი იყო, мама ჩემი არ დაჭდებოდა სუფრასთან, რომ იმათ ხელხულად არ ეკითხოთ თავი. თუ ჩიქის აძევა და უფროსთა სასმელის და ჩიქის მიჭახუნება, ცოტა უხერხულა. ასევე თუ უფროსი შემოვიდოდა, ჩემი ძმა Ai ძალიან ბევრი ისეთი ტრადიცია საერთოდ მთაში არ უნდა თემას გადაუხევი, მაგრამ თქვენთან ერთად მქონდა ბედნიერება, რომ წავედი ყაზბეგს თქვენი წყალობით და ნამდვილად შეუძლებელია ვერ დაინახო ის ჯერ მხოლოდ სილამაზით მოიხიბლები ადამიანი და ახლა ის სტუმართმოყვარეობა რაღაცა თბილი დამოკიდებულება ხერხში. მე ეს არ გავამახვილე სტუმართმოყვარეობაზე ყურადღება, იმიტომ რომ ქართველი ისედაც ოდითგან არა რაღაც თქვენი არ უთაში სხვანაირად. არა, სხვანაირად არის, უბრალოდ ბარს დაავიწყდა თუ მეტი არ ვიცი აი ესეც დიდი ტკივილია. ძალიან შეიცვალა საქართველო. Და თუ აი დღეს კიდევ რაღაცა წმინდა, უფრო მთიდან მოდის, თან უფრო შემოინახა. Ხო, აი ამიტომ გვიკვირს. ამიტომ გვიკვირს. მე სტუმარმა სპინძლობა ახსენე კიდევ იმიტომ, რომ ახსოვს გზად რომ მივდიოდით, შეგხვდა გაჩერდებით ხოლმე პერიოდულად, ერთ-ერთი გამყიდველი, ასე ვთქვათ, რომელმაც გამოკითხა ვისთან მივდიოდით და ძალიან დიდი სიყვარულით და დიდი მოკითხვებით გამოგვიშვეს და ძალიან დიდი პატივი ექცეს მახსოვს. ესეც და რომ გაიგეს თქვენ ყავდით მაშინ, ხო? ჩვენ საყვარელმა პოეტმა თენ გვავსეჯანიშვილმა, ჩვენ სამებაში ვიყავით გერგეთში ასულები, რომ დაგვირეკა ცხვარი დაუკარგა, შეისტუმრებიანად, გოსტუმრეო, როგორი ნამდვილად. ეს ჩემთვის ეს უცხო არ არის, იმიტომ რომ ქართველი ესეთი უნდა იყოს, ესეთები ვართ ქართველები. ცოტა ქალაქისთვის არის ცოტა უცხო. Მინდა კლავისო თქვენს პოეზიას დაუბრუნდე. რაღაც ძალიან ისეთი მრავალფეროვანი და სხვადასხვა თემით ატვირთული განაცემა გამოგვივიდა და მიხარია. თუმცა კვლავ თქვენი პოეზია. დღეს განაცემისთვის მაინც ყველაზე ისეთი აქტუალური მინდა იყოს. დიმიტრი წავიკითხა.
სამშობლოზე. Ჩემს ლექსებში მაინც ავეცი, მაინც უფრო პატრიოტიზმია. Თენგოსა ჯემშვილმა მითხრა ერთხელ, პატრიოტული თემა მივიწყებული რომ იყო თითქოს შენ შემოიყვანე ისე. ეს ალბათ განაპირობა ისევ და ისევ ემიგრანტობამ და მონატრებამ და იმ მდგომარეობამ, რა მდგომარეობაში დღეს საქართველო და ჩვენ ვიმყოფებით. ჩემი სამშობლო მტკივა დაჭრილი, საზომი ხდილი ჩუმად რომ ქნესის, და მაქვს ტკივილი გულში გაჩრილი, რადგან ეს ქნესა დღეს ყველგან მესმის. Randengan gaxna piri iaram guli dagiqres randeng natilat sisxma karta karchamo iara tsvetebi tsremlat dagvinatsila gmerto momeci zala vivargo gamo vapkhizlo eri dzilisgan tes misakebi droze mivagot vidre mokvceles mokspes dziridan mitkhar mamulo romel natilze shemo gakhvio dedis khelebi shuri vidzio utsxo matsilze davtsqevlo ჩემი ფესვის მთხრელები, მითხარ მამულო, რომელ ადგილზე გადაგაფარო ჩემი სხეული, ნატანჯ ნაგვემზე, უხთოდ დაღლილზე, დაგედო წამლად, ვიყო რჩეული. გაიხარეთ, უღმე სიმადლობა. მე მართლა ძირითადი თემა არის ყოველთვის ეს. Dr. Kazbekshi mahsus randomime stipendieri dre konda aimaze gavagitet poezii sagama da ikats sul es tema da ikiten mahsus. Megoni kide rametsats zanikitkhat. ხშირად ღერმილით მეკითხებიან, რა გატკეებსო გულს? იცოდეთ ყველა მამრობ ამ შეკითხვით, მიფორიაქებ სულს. როდესაც ხედავ შენი ქვეყანა, უსკრულის პირას დგას, ტაძარს გინგრევენ, რწმენას გირყევენ, გაწვეთინებენ ხმას, ენას გართმევენ, სხვას გაჩეჩებენ, ხგუობ და სწავლობ მას. სახლიდან ქრიან, მიწიდან ქთხრიან, სახელს გიცვლიან გვარს, იძულებული სხვაგან გარბიხარ, სხვაგან აფარებ თავს, ვის რად უნდიხარ, ყველას თავისი დამჭირებელი ჰყავს. ქართველი თუ ხარ, გული თუ გტკივა, რატომ არ იღებ ხმას? Ნუ თუ არ გტკივა, დედის ცრემლები შვილის ნატროს რომ რწყავს. თაბარს არ სწყალობს დიდი ხანია, ბარიც განუდგამ თავს. კაცმა ხომ კაცის სახე დაკარგა, ქალიც სულ არ გავს ქალს. მეტი რა გითხრათ, ეს ჩვენი შუღლიც, ტრისტის ქვილს ასხავს წყალს, მაინტერესებს. Ჩვენს წინაპრებთან ერთი ვიმართლებთ თავს. კარგს ვერას გეტყვით, ვერ გადახარებთ, ვერ მოვიტყუებ გულს, ვიდრე სამშობლოს დარდიანს ვხედავ სანამ ტკივილიც წუხს, სანამ მამულის დაჭრილ გულიდან სისხლის მდინარე ხქუხს, რა დააწყნარებს, ან რა მოარჩენს ტკივილით სავსე გულს. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა, რაღაც ძალიან ისეთი სასიამოვნო და რაღაც ფიქრობ რომ ყველასთვის როგორ თქვა, გულთან ახლოს თემა ნამდვილად და კი, ნამდვილად ასე მართლა როგორც წეღან აღნიშნეს ძალიან ბევრი ყოს სამწუხაროდ ემიგრანტი. მაგრამ საბედნიეროდ ყოს ადამიანები, რომლებიც უკან ბრუნდებიან და იგივე თქვენი შვილების სახით ვიმედოვნებ, რომ ძალიან დაუბრუნდეთ. აქ ორი აზრი არ არსებობს. ყველა ემიგრანტი უნდა დაბრუნდეს აუცილებლად. მინდა ისე დაუბრუნდი ახალგაზრდებს და არ შემიძლია ამ თემაზე საუბრის გარეშე დაგემშვიდობოთ. ჩვენი საინტერესო ნელ-ნელა იწურება და მინდა მოვასწროკიდეთ ეს თემა. უნდა თქვა, რომ დღეს ძალიან ბევრი წერს. ყავს ძალიან ბევრი ახალგაზრდა შემოქმედები, რომლებიც წერენ ლექსებს, არ ცოდებენ სოციალურ ქსელის საშუალებით, ასევე ბეჭდება ძალიან ბევრი წიგნი. თქვენ თუ შეგიძლიათ ეს შეაფასოთ, აი რამდენად კარგია, რამდენად ცუდია, რამდენად არის ცენზურა ვთქვათ იგივე გამომცემლობებში. ან თუ ყავთ, აი არ ვიცი, როგორ უნდა ვთქვა ეს, იმიტომ რომ დღეს რეალურად ჩემს ისლიო ძალიან ბევრია, ვინც დაიწყო წერა იგივე ლექსების, ჩანახატების და შემდეგ რაში. აქაც მთლად ესე ხელარეთ და ბოდიშ გიხდით, აქვე უნდა ვთქვა უცილებლად, რომ მე მქონია მახსოვს, რომ თქვენ გიგზავნიან ლექსებს და ასე ჩემებსაც იღებენ და საინტერესო იქნება ეთერის საშუალებით რაღაცნაირად ესე ზოგადი რჩევაც რომ ვთქვათ მათ მიმართ. მაშინ მოდი ესე დავიწყოთ. ჩემი სალონის ძირითადი დანიშნულება იყო, რომ დესაც გახსენი, მინდოდა ახალგაზრდა თაობის აღმოჩენა. ძალიან ხშირად მოდიან ჩემთან ახალგაზრდები, მოდიან პოეტები, მოდიან ნაცნობები, მეგობრები, მირეკავენ, რომ აი ესა და ეს ბავშვი წერს, ამას აქვს ძალიან კარგი ლექსები და თუ შეიძლება რომ შეაფასოთ, საღამო გაუკეთოთ. მე ამ ბავშვებს ყველას აბსოლუტურად, ვისაც ამისი სურვილი აქვს, მოყავთ ჩემთან სალონში, ვესაუბრები, გასაუბრება ხდება.
ვამოწმებ და სიმართლე გითხრათ, ძალიან ხშირად მეუფლება საშინელი მეტკაცრუება. Როდესაც ყალამს ხელში იღებ და ჯდები ფურცელთან და გაქვს იმისი პრეტენზია, რომ შენ ლექსი უნდა დაწერო და ის მკითხველამდე უნდა მივიდეს, საამისო განათლებაც უნდა ქონდეს. Unde ți-a gătit elementarul de prima de lită, nu vedem pe poate, pe mai sunt aici sode. Vei fost ca o să nu mai sunt aici sode. Magram, am at curățe, iar e zalien bevri. Toată criticul ăsta sunt și am vrut are, am vrut are, zalien bevri. Cargi, aha, gazer, da, guaus. Ai, este tia să te ახალ გაზრდა ერთ-ერთი შეხვედრების დროს, მე მგონი თქვენიც ცნობდა ნინო მოტრეკილაძე, რომელმაც მითხრა გიურიდეი და ვიცითო მეც წერო ლექსებს. ნინო იყო ჩვენი სტუმარი და თქვა ჩვენი ტელემაყურებელს ეცნობა ალბათ. დიახ. Მე ვთქვა მომიტანე მეთქი ლექსები და შევხედოთ. Მეორე შეხვედრის დროს მოუტანია ლექსები და იმდენად ერიდებოდა ამ ლექსების ჩემთვის გადმოცემა, რომ ტელევიზორის მაგიდაზე რომ წავიდა, იქ რაღაც ესეთი ფურცლები ნახე, მივედი, წავიდი და მივხვდი, რომ ნინოს ლექსები იყო და ვცხედით ვიმუშავეთ და დღეს ნინო ორი კრებულის ავტორია. Დღეს კი ვმუშაობ კიდე ერთ-ერთი ჯერ არ ვიტყვი ახალგაზრდა გოგონას ლექსებზე და მალე სამზოზე გამოვა მისი ახალი კრებული, საკმაოდ ნიჭიერი გოგონა, სხვათაშორის მთიდან არის. ესეთი ინტრიგა. მე მიხარია, რომ საქართველოში ესეთი ნიჭიერი ახალგაზრდები ყავს, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ყველას, ვისაც გაუხარდება, კალამი აიღოს და ყველას ჰქონდეს პრეტენზია იმისა, რომ ის პოეტია და მას წერა შეუძლია. ძალიან ხშირად, განსაკუთრებით სოციალურ ქსელში, მინდა ესეც აღნიშნო საჯაროდ, დიახ, ხანდახან ძალიან იშვიათად შემოდივარ, მაგრამ რომ წავიკითხავ, ჩემთან შევკითხება, მაგრამ ეს როდის დამწერი? Mă rog, ce va boloși? Ai saltaro plebebi. Dias. Zalien, asem gomero, vihața, ai în concretul în vihața, eu ne vas udes ce mi țigni, udes arielis țigni, udes. Da, ai apetan, apetan, e zarai spoetova. Da, nu scoate așa ori zi. Mai tu probleme. Mai tu probleme. Mai tu probleme. Ძალიან, ამიტომ მე მაგალითად უკვე დიდი ხანია ახალი ლექსაითო და არდებ სოციალურ ქსელებში და გვერდით ჩაკეტილი მაქვს, რომ ვერავინ ვერ შევიდეს. Არ არის ეს მიზანშეწონილი, არა, ის არ ითვლება პოეტად, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ თავისი გუნდრუკის მკვლევრები ყავთ ამათ. Და თავი წარმოუდგენიათ, რომ მართლა პოეტები არიან და მართლა წერენ. ამიტომ, მაგრამ არ მოგვიფრას ეს პრობლემა, თუ შეუძლებელია. არ ვიცი, ამას ალბათ საავტორო უფლებების დაცვაც უნდა მიმდინარეობდეს. ალბათ ჩვენც და დამნაშავეები ვართ, თვითონ ავტორები, რომ ხმას არ ვიღებთ. კი, ეს არის ყველას დიდა. ხო, ეს დანაშაულ. Შენ ის ნიშნებსები არავინ არის და ყველაზე ადვილად შეიძლება. Მე რამდენჯერმე დავწერე სოციალურ ქსელში და აქეთ დამნაშავეა გამომიყვანეს. ამიტომ ერთადერთი საშუალება, რაც გამომნახე, აღარ წიგნის სახით. დიახ. Მე მიმედოვნებ, რომ აი ეს მთელი ეს თითქმის კრებული, რაც აქ გვაქვს, ძალიან მალე მიმედოვნებ, არა, პრინციპში უკვე ძალიან მალე გვექნება ძალიან მალე წიგნი იქნება ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი. რედაქტორი ამ ახალი წიგნის არის ბატონი ტარი ხარხელაური, მხატვარი არის ჩემთვის ძალიან საყვარელი თამარ ლომიძე, პოეტი და მხატვარი და კონი ძალიან ისტიკრებული იქნება, ძალიან ნახატებით გაფორმებული იქნება.
Ani tom rom ძალიან დიდხანს მე ვეღარ მოახერხებ ალბათ ლექსების კრებულის გამოცემას, ამიტომ ვეცადე რომ ყველა ის ლექსი რომელიც მინდოდა რომ კითხველამდე მისულიყო ერთად შევაგროვე, თავმოყრილი და ის მივიტანო კითხველამდე და უმეტესი დრო დაეთმება ამ რომანს, რომელიც მინდა გითხრათ რომ ძალიან მძიმე დასაწერია. დასაწერია მძიმე, იმიტომ რომ თვითონ ჩემი ცხოვრება იყო ძალიან მძიმე და რომ წერ, ხო ჩემ ცხოვრებას წერ, ჩემს ბიოგრაფიას იმდენად მიჭირს, რომ ხანდახან ცრემლები ნაწერს აცივა და მიჭირს მერე წერის გაგრძელება. ფტოვები და ველოდები, როდის დაუშვიდნები, როდის დამწყნარდები და მერე გავაგრძელო. აი ესე და ნახოთ. Ველოდებით მეოთხე დაპირებულ წიგნსაც და ვიმეთაურებ, რომ ისიც ძალიან მალე იქნება. Ძალიან მიხარია, რომ დღეს გქონდა მართლა ბედნიერება, რომ გადაცემა ჩვენი დრო, ჩვენს დროს ესტუმრეთ თქვენ. Მოდი დავასრულოთ უკვე ეთერი, სხვა გზის სამწუხარო და არ გვაქვს. Გეტყვით ძალიან დიდ მადლობას კიდევ. Მადლობა თქვენ, რომ მომიწიეთ და მომეცით საშუალება, რომ თქვენთანაც მესაუბრობ და ჩემი ძვირფასი მკითხველი ყოველთვის მენადრება და მიყვარს. Და მოდი საეთერო დროს დაგიტოვებთ თქვენ და რამდენიმე წუთში რომ თუ გაქვთ რაიმე ისეთი სათქმელი ან ლექსით ან სიტყვის წავიკითხავთ და ისიც დავი მე ჩემს მეგობრებს. აჰა, ძალიან კარგი. მოვინატრე ჩემი ქვეყნის ლურჯი ზეცა, გუთმის კვალში ავარდნილი მიწის სუნი. უშვის წერზე წამომჯდარი ჩემი მზეც და მყინვარწვერი დილის ხიბლით მინისლული. Მოვინადრე, ლოცვა წმინდა სამებაში, უფლის მადლი, ხატთან მრევლი სანთლიანი, ღამისთევა, ლოცვა წირვის ტარებაში, მოძღვის სახე კურთხეული მადლიანი. Მოვინადრე, ო რარიგად მოვინადრე, ხეტიალი სამეფოში ყაყაჩოთა, ყვავილები გულზე წითლად მოვიფანტე, აქ სიცოცხლეს, მათ სიკვდილი ბევრად სჯობდა. Მოვინადრე, თქვენთან ყოფნა თქვენი სითბო, უთქვენობით სახეს ღიმი გაუხუნდა, თქვენს ნატრაში გული კვდება, შველა სითხოვს სიცოცხლეც და სიხარულიც თქვენთან უნდა. მოვინადრე, თქვენთან ერთად ნადიმიდა, ძარღვიანი სადღეგრძელოც მოვინადრე, მონატრებით გადმოვლახე მანძილი და სიყვარული სათითაოდ მოგიტანეთ. ჩემი ხალხის სიყვარულში გავიზარდე, ჩემი ქვეყნის სიყვარულში მოვინადრე, შორს წასული უთქვენობით დავიზაფრე, მოგინატრით, ტკივილამდე მოგინატრით. Ძალიან დიდი მადლობა. Მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ.